Eliso Jariashvili mușaus vere palatan Eliso ra xteba am tsutebshi sastumros garet da shenobashi. Sastumro vere palasis cin saprotesto akcia ramdenime tsutis cin ukve dasrulda tkontvis tsnobilia rom dghevandeli akcia dasrulda 4 monatselis dakavebit sapatrulo politsiis tsarmomadgenlebi akciis daqebidan chota khanshi gamochen akda mouzodes akciis monatsileebs gaetavisuflebinat gzis savali natseli dakavebastan dakavshirebit ganmartebebi gaakeres rogorts akciis monatsileebma aseve samartaldamtsavi organos tsarmomadgenlebma. Შიდებიანი აქცია იმის და მიხედვით რომ რუსები შეიკრიბნენ ამ სასტუმროში და ქონდა მშვიდობიანი აქცია. Შემდეგ მოვიდა მოვიდნენ პოლიციის თანამშრომლები. Გვითხრეს რომ გადაიწიეთო, გადავიწიეთ ჩვენ და შემდეგ ჩვენ ბიჭოს მოკიდეს ხელი, დაიწყეს გაწევა, გამოწევა და წაიყვანეს ჩვენი. Როგორც იცით, ქალბატონიც არის დაკავებული. Ქალბატონი არ არის დაკავებული, უბრალოდ უნდოდათ ამის დაკავება და მე ჩვენ შევაჩერე და ბიჭები ვეღარ შევაჩერე და დააკავეს ორი ბიჭი. Შემოვიდა შეტყობინება ვერე პალასის ხელმძღვანელობისგან, რომ არიან მომიტინგები, რომლებიც ახდენენ სასტუმროს ბლოკირებას, არ უშვებენ შიგნით ხალხს. Ჩვენ მივედით ადგილზე, ვთხოვეთ ახალგაზრდებს, რომ გადაწეულიყვნენ და მიეცათ ხალხისთვის საშუალება, რომ შესულიყვნენ, მათგან მივიღეთ კატეგორიული უარი, გაგვიწიეს წინააღმდეგობა და იძულებული გახვდით 4 პირი დაგვეკავებინა, აქედან 3 მამაკაცი, 1 ქალბატონი. Თავისუფალი ზონის წევრები და მათი მხარდამჭერები სასტუმრო ვერე პალასის წინ შეიკრიბნენ დაახლოებით 2:10 წინ. Მათ სურდათ გაეპროტესტებინათ ტრანსპარანტებითა და შეძახილებით ის შეხვედრა, რომელიც სასტუმროში მიმდინარეობს და რომელზეც მსჯელობის ერთ-ერთი მთავარი თემა არის რუსეთთან დიპლომატიური კავშირების განახლება. Ჩვენ ამას ვეწინააღმდეგებით და ნამდვილად არ დაუშვებთ ამას, რადგან ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც საქართველოს ტერიტორია ოკუპირებულია, რუსეთი პირდაპირ აგრძელებს თავის იმპერიალისტურ პოლიტიკას საქართველოზე და უნდა, რომ ძალადობრივი გზით, ამგვარი შეხვედრების, ამგვარი მოღალატეობრივი შეხვედრების და კავშირების მეთოდით დაამხოს ის ღირებულებები და ერთხელ და სამუდამოდ ალაგმოს ის არჩევანი, რაც ქართველმა ხალხმა უკვე ერთხელ გააკეთა ევროპისა და დასავლური ინტეგრაციის დასარგებლად. Sastumroshi ki shekrebelebi arian sakhalkho mozdraobis tsevrebi, isini miichneven rom Gushini Vladimir Putinma gaaketa sakmaot pozitiuri gantskhadeba, rasats unda moqves. Shemdgomi pozitiuri nabijebi kartuli sakartvelos khelisuflebis mkhridan da ert-ert aset gadadgmul nabijat dghevandali shekhvedris monatsilebi soret diplomatiuri kavshirebis ganakhlebas asakheleben. Chven gvaqs shekreba, romelis etmoba ახლა დაფუძნებული ორგანიზაციის სახალხო მოძრაობის ქართულ-რუსული ურთიერთობების და თანამშრომლობის პრეზენტაციას. Რა შეეხება ამ ადამიანებს, ესენი არიან მაკ-კეინის ხელის ბიჭი, ხაბაზის ხელის ბიჭები. Მე ისინი მეცოდებიან, გამომდინარე იქიდან, რომ არიან სულ რაღაც 5 ლარზე ან 4 ლარზე გაყიდულები. საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი თუ არ გახდება, ყველა შემთხვევაში უნდა დაალოგოს რუსეთთან ურთიერთობები, იმიტომ რომ აღადგინოს თავის ტერიტორიული მთლიანობა და ელემენტარულად კონდეს ნორმალური სავაჭრო, ეკონომიკური და დიპლომატიური ურთიერთობები. ეს ყველა შემთხვევაში გასაკეთებელი არის. Ასე რომ პარაფირების ხელშეკრულება ამ პროცესს, ესე ვთქვათ, ხელს ვერ შეუშლის. 40 წელი ძადი გავატარე რუსეთში. Ისე როგორც საქართველო ცხოვრობდა იმ წლებში, არც ერთი რესპუბლიკა არ ცხოვრობდა. Arts erti. Dotația tu e cu tura, asta e cu. Atim de ricondă să cartuiesc. Rata ori githa. Ucuarti, ce? Როგორც უკვე გითხარით, საპროტესტო აქცია უკვე დასრულებულია რუსეთთან ურთიერთობებში.